ფიქრობ, რომ არ შეიძლება არ ამბიციურ ადამიანებმა საერთოდ ხელოვნება აკეთოს, ეს აბსურდია. მაგრამ ძალიან ადვილი როა წარმატება. აი ეს სხვა საქმეა და მე მგონია რომ სწორედ აი ამაში არის პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენთან ძალიან ცოტა ყურადღებას უთმობს ჩვენი საზოგადოება იმ ადამიანებს სწორედ ვინც ექსპერიმენტს ატარებს. მიუღებელია ყოველთვის კაცი რომელიც არ არის სტაბილური თავის ხელოვნებაში, ანუ ვინც არ ხო, ვინც დაუმორჩილებელია და ესეც კულტურის პრობლემაა საერთოდ, იმიტომ რომ ჩვენი კულტურა მაინც დაან სტაგნანტური იყო, ნუ რაღაც ისტორიაზე აღარ დავიწყებთ ლაპარაკს, რამ გამოიწვია ეს გაყინულობა, ესეთი კატასტროფული და აღარ დავიწყებთ ლაპარაკს ჩვენ მწერალთა კავშირებზე და ამ მონსტრებზე და ამ ზომბებზე და მათაზგვარ საზიზღარ ხალხზე, რომელიც აჩერებდნენ ჩვენი კულტურის განვითარებას, იმათ თავისი მიუვარ და აჩერებდნენ. იმიტომ რომ ეს მოვიდან ვიღაც პროვინციალები, ჩამოყალიბდა პროვინციალები იმ გაგებით კი არა, რომ გალაქტიონის პროვინციალი იყო, პროვინციალები თავისი მენტალიტეტით, რომლებმაც უბრალოდ გადაკეტეს მთლიანად წყარო, გადააკეტეს ეს როგორც მონსტრი რაღაცა დააჯდა ამ წყაროს და თქვა რომ აი ესე თუ არ წერ, შენ არ ახალ მწერალი. ელემენტარულად, ნუ აი თუ არ წერ, ჩემსავით არა, აი ეს როგორც მოვიგონეთ, აი ესენ რაღაც კლიშეები ჩამოყალიბებული ეს და ეს დღემდე ჩვენ ამ ასე ვთქვათ არ მინდა ვიხმარო სიტყვა პახმელია, საშინელი სიტყვაა, მაგრამ ნუ ჩვენ ამ პახმელიას განვიცდით, ვცდილობთ აი დაწყებული რეაქტიული კლუბიდან 90-იანი წლებიდან რაღაცნაირად გამოვიხეხოთ კბილები ამ ხალხისგან, გამთავისუფდეთ, გავწოთ სადღაც, გადავყაროთ, მაგრამ ეს ძალიან რთული პროცესია საუბედუროთ, იმიტომ რომ შეიქმნა რაღაცა კატეგორია ადამიანების, რომლებიც დღემდე არიან ფაქტიურად გაყინულები, ზომბირებულები და იფარებენ თავის თავზე სხვადასხვა ტყავებს, ლეოპარდის იქნება ეს თუ შოთოროსთაველიდან აიღოთ ვეფხვის ტყავებს და ცურტაველებს ჯვრებით და ესმის, ეს არის შიზოიდები, ეს ხალხი არიან შიზოიდები. მე მათ გავუშვებდი საგიჟეთში, მე მათ არ გავუშვებდი მწერალთა კავშირებში და მათგან არ შევქმნიდი არანაირ კავშირებს. ეს არის შიზოიდების რაღაც დაჯგუფებები, რომლებიც უნდა კულტურას საერთოდ და მოწყდნენ ჩემი საზრით და ზოგმა გააგრძელოს მოღვაწეობა, რა ვიცი მე, მიწათმოქმედებას მოგიდოს ხელი. ეს არ არის ხელოვანი ხალხი, ჩვენთან პროფანაცია იყო ამის, რომ ხელოვანი ხალხი წარმოადგენს თავის თავებია ადამიანებმა ხელოვნებად, რომლებსაც საერთოდ არანაირი შეხება ხელოვნებასთან, ანუ ძიების პროცესთან არასოდეს არ ქონიათ. როგორ შეიძლება ადამიანი, რომელიც არ ეძებს, რომელიც არ იცულება, ის იყოს ხელოვანი? ესმის, აი ეს მოხდა ჩვენთან და ამიტომ მასაც, ანუ ხალხი ჩვენი არის მზად იმისთვის, რომ შენ უნდა პროდუქტი იმას მისცე ჩამოყალიბებული რაღაცა კონკრეტული პროდუქტი და როგორც კი ელემენტარული ძიება იწყება ამ პროდუქტის გარშემო, შენ ისინი აღარ გიღებენ. აი ეს არის ტრაგედია და ეს ჩამოყალიბდა საუკუნის მანძილზე. ამიტომ ჩვენ ყველა უნდა ვეცადოთ, რომ რაღაცნაირად მივახვედროთ ადამიანები, რომ ეს პროცესი ამ ძიების არ თავდება და ეს კარგია, ეს პოზიტიური. აი კულტურის სამინისტროზე და ლაპარ პრიორიტეტები სწორედ ჩვენ მომავალ კულტურის სამინისტროს თუ ყოლება როდესმე ასეთი კარგი მინისტრი ან ადამიანი, პრიორიტეტები უნდა განისაზღვროს სწორედ არაკომერციული კულტურისკენ უნდა იყოს მიმართული ეს პრიორიტეტები და იმ ხალხისკენ, ვინც აკეთებს ექსპერიმენტებს კულტურაში და არა დაუშვათ რაღაცა ფოლკლორულ ანსამბლებზე, რომლებიც ისედაც იყიდება დასავლეთში. ჩვენ არ უნდა იყოს ჩამოყალიბებული, მე იმას კი არ ვიძახი, რომ ხა ფოლკლორი არ უნდა ქონდეს, რა თქმა უნდა, მშვენიერია ქართული ფოლკლორი და ძალიან მიყვარს, მაგრამ ის არის უკვე პროდუქტი ჩამოყალიბებული, რომლის გაყიდვაც შეიძლება, ანუ ის კონვერტირებადია. ჩვენ უნდა პრიორიტეტებად ავიღოთ იგივე ჩვენ კულტურაში, თუ გამოჩნდა ესეთი ხალხი და მე იმედი მაქვს, რომ გამოჩნდება ის სფეროები განსაკუთრებით, რომელსაც სჭირდება მართლა დახმარება, რომელიც არის აბსოლუტურად არაკომერციული, რომელიც არის ექსპერიმენტული და აი პრიორიტეტები ქართული თანამედროვე კულტურის იქნება და სწორედ აი ეს სფეროები და ეს განაპირობებს იმ ენის ჩამოყალიბებას, რომელსაც ჩვენ გლობალურად უკვე შევძლებ დაველაპარაკოთ სამყაროში. ჩვენ ვერ ველაპარაკებთ. შენ ხედავ, ბევრ ადამიანს ხედავ, რომლებიც ასე ვთქვათ, ერთის მოდი სიტყვა ექსპერიმენტული დავაზუსტოთ, მე და ნათია ხო საუბრობდით სწორედ ფოტოგრაფ